საქართველო ამერიკის ურთიერთობების გადატვირთვის მოლოდინზე საუბრობს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. ამ კონტექსტში მაკა ბოჭორიშვილი სახელმწიფო მდივან მარკო რუბიოსთან დისკუსიასაც ეხმაურება. მისი თქმით, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ესაუბრათ პარტნიორულ ურთიერთობებზე. საგარეო საქმეთა მინისტრმა ასევე შეაჯამა ორდღიანი ვიზიტი უნგრეთში, სადაც პიტერ სიიარტოსთან შედგა დიალოგი, ასევე მონაწილეობა მიიღო ბუდაპეშტის გლობალური დიალოგის ფორუმში. რა თქმა უნდა, ეს იყო კარგი შესაძლებლობა, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობებზე გვესაუბრა ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლეს წარმომადგენლებთან. ერთის მხრივ ფაქტია, რომ ჩვენ ვიზიარებთ იმ პოზიციას, რომ საქართველოსთან ურთიერთობები უნდა გადაიხედოს, საქართველოსთან ურთიერთობებში უნდა მოხდეს გარკვეული სიახლის შეტანა და მოლოდინი გვაქვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის დღის წესრიგში საქართველო უახლოეს მომავალში დადგება როგორც პრიორიტეტული ქვეყანა და ჩვენთან ურთიერთობებში გვექნება გარკვეული სიცხადე.